Ia Jorge, da, premier-ministri, a se vea care aeroportul proiectele bazate la mușcău băgăti urat mîndi nareops, dar scuan scuili infrastructurile să mușcău. Ai smînduda, a se tăcut ce s-a vălit săhit, mi-a tăcut cum ai tăcut gămezi arii, nu ce-mi. Cam zădvar gîpa sucot. Iți gălze. Am Mizani, Igor Urs, Githarit, Sharshan David, că tu zdrebi sa nișna, e spicrul pari salim șumani, tradiția, romelic, im sahure bazogoda, tis, tapasebas, tașim schorobi, mokala kebis, tapasebas, neki devoi să-mi dai aromat, maluba gada uhado, ta ce oni tu sari salim nișumani, ce oni kuernistu, ce oni mokala kebis tu izda, ce oni hovotli urat, schoda scholokacia ze. Cam martaut tis drepts. Da, mi-o picru pe zalean, gargi tradiția. Garda emisar, ce-i smocala, ce-i ce-i zlebat. Mui nahulon, ce-i unicaluri buneba, ai unicaluri martați, helșeu hebeli buneba, ai ce-i saganzuri romitcuian, pe ori turisti ceamova, pe ori damsonebeli nahaus, ce-i gălă sila mazes, si dia dezda, mi-o picru pe zalean, gargi tradiția, gamo gavida. Și să trebuie să condamne nebartfoaie, poți să gai, dar ne prăs nici nu să strâmb putrat, cu ni ați vrea miza, să urmă de da, cu ni informații, strâmb putrat, Telim sopliu, șezi le basit cu asmoicua. Da, i-ți trom opicel, da, da, storebul informației, bicio în guaușta, mi stau baze. Să zugadovam, șeitro, ca să dați nove birom, sa cașul de misiu Jahi, activurat, ețeu din ețevian, ce un icoernis, discreditații în campanie. Mira zgulismop, cu un cargat i-ți trom, tu e bisin. Cam și da informația, mi stau bazerom, America și congratulat, bravo, milioane de contracte care au format buni, s-a cașul Jahis Mier. Este adevărat, miznis mi s-a acceptat. Rom Raimi Nairat, ais, samarțcun, amoraluri, prade bebit, sru, cili sameba, ca el se lebine, ce unii sahamți posinade, sahamți posinade, mi-e hasusvam, rusa Adamias, abraleben. Da, cu echana sabrale ben. Se trage, am ieșit din esromelit. Pune bași armă în tărat, cum unde e saris, pierde pe primul toroba și unii sagutari cu echnis. Magra, asta nu tavari rați mi-i dau cu ochi, de vârtă și eu sunt azgădui basrum. Mraua tuiani, ușe de cu campania, da sruda, ramdeni mi cu irisin, Strasburgi, sa sa martos gadați cu tirlepit. Romnis mi-i heduitați, dat gindarum, sa cartul sunt tauruba, Maciuri spatimar Saakashvilis, eproba sau câteso europului standardebis mihedvit. Holguari, țili sa mea pravde, bem stau bazarul, pitko Saakashvili, lasa moțamla, clauen, ațame ben, asta și amigari, sruli si srue, icitrum patimar Saakashvili, uzdau sat în monitor, discoșim opeba, urieta se șef, meti șef odra conda mas, camartuli, țelița ze meti au cu igim, igopeba, chezu clinicași, da arațiheși, da, agar mi da, vreau speculație, biga vorzelo, ce-i halhi, head of Simartles, ce-i ma, sa ce-i stana megurum, zalin gargat, ca i conia araet sau bari, ce-i european megubreptan, mat gargat ițian, rahte bari, el uba sadaris, dar atunci unda, Strasburg, sa samat gaz cu telebaki, de obi meurep, ihuis, tavari, marți munebili, asa tot, da, m-am tkisebeli, ce-i Simartles. Ihara ce heba, echime bis ceamuslos. Mi-a dat avocat și-mi dă comentarii, am să gătesc. Mi-a dat să gătesc care sunt alian politizebuli, da. Azi godobi șeho na
sincer, tu mă și cuvenam. Ți-l luăm pe surat, mi-am din Ariops. Ar cuvenam și interim, cuvenam și gare tu pro. Am intom, mi-am mai înspi comentarii zgavă, că trebuie să-l găsesc. Ce rog de șarșa noi beși, mașin, ce în ce luăm când am istat obazda, justiție și ministrma, ca că te șeta oziva. M-am sajarut cu aro. Să acasă să ujac și uzlie, ce am uiconos. Nebismieri, echimi, nebismieri, clinicida. Rom, ce n-ar avea uitar barieră, s-ar și bucândit, mat. Ce tu ești gândul obașii, velodit, mat, kmedebas, mat, kmedit, nabidjevs, rom, sururi să mă vrat, cum am dat, ce am uiconos, echimi. Țalem pe ur speculație, bi, ca i marta am să gitze, dar rogurci, na bolos, rogurci, vici, polneti sa aici, ce ai tu am procesat și da, mat, ce am uiconos, sa aici, ujahta, ne-i ta, ce am uiconos, echimi. Atunci când ce în mașină de grație mat gaiere, cu concurenturile procedurile, bi, ce în gane erdgoare, cătili neba da sturda, ce în uitavit erdgoare, am ce în șeta vazib, ce în dapire bis, este doar gesti gau cătit. Megubrevs, colegevs, cum i-a dat cu arom, polnit am jumat cu sarce în campania, dar cu orice grupe, bi, rumnebi, ca și rebuliarien, ca și ucanda, mici grupte. Care să arce am tot cu încărcat multe semne. Scoi să dăm ieri, probabil zacti urubin, dar zălian beur. Dezinformația ar trebui bine. Mati acti urubit, zădmet acti urubit, polonetși, am să arce un campanie și. Rugurcet acti urubit, gani chileba, să cașuri spatim rubis, să gătri. Da, mi-am. Es smiinda politicuri să gătri, matuis, și da politicuri să gătri. Da, rugurcet să amasem să cureba. Mati zădmet acti urubă, da, mi-e suici, pierdat ce ni polonelii mi-au revizgan, mi-a arătat detalii și eu de magram. Ce un ganat se serdgoare gestii. Rom, mi-tu mete ce un arabi da samari argobus, arabistuis. Pe un absolut rad. Cam ciurvalet, mușaut cu el am martul lebit. Da, vreau să amarți cu nurați boh, da, da, pe picrop. Și m-aș pot eveli, facti. Tawa dve, mat muachtines, am procesis discreditație. O să-ți coi nihilit ca drebi, ușin, ce un val de buri, ca vor celebri, ca vor drebi. O să dam ales, si nimușevi, romelic mataiges, oficialuri, ce unit ahmobis, შემდეგ. Ეს რა თქმა უნდა, მიუთებს კიდევ ერთხელ, ეს საკითხი არის პოლიტიზებული თავიდან ბოლომდე, ალბათ რაღაც გარკვეული სხვა განზრახვები შესაძლოა მათ ქონოდათ, ამას დროგვაჩვენებს, რა იდგა, ასე ვთქვათ, ამ თუნდაც ნიმუშების დამალვის იდეის უკან, მაგრამ ერთი რამ მინდა ვთქვა, რომ ჩვენ არავის აღარ მივცემთ უფლებას, საშუალებას, რომ ამ საკითხით დააბნიონ საზოგადოება და მსოფლიოში საერთაშორისო თანამეგობრობა შეიყვანო შეცდომაში. Ამიტომ ეს ერთგვარი ჩვენგანი ჟესტი იყო, ამის შემდეგ მე ვფიქრობ, ზედმეტი არის ასეთი აქტიურობა. Ჩვენ დასამალი არაფერი არ გვაქვს, კიდევ მეორებ, ყოველგვარი მანამდე მოგესწრებათ, რომ ექსპერტებმაც შეამოწმეს და ანალიზებს ჩატარდა. Ჩვენ ასევე გერმანიაში ჩავატარეთ დამატებით კვლევები და დასტურდა, რომ არავითარი მოწამვლის ფაქტი არ მომხდარა. Ეს ყველაფერი სისურვე, მეგობრებო, ჩვენ კარგად მოგხსენება და აი ეს საკითხი მერტყ და სამუდამოდ უნდა მოიწუროს, მე ვფიქრობ ეს მორიგი მსელობა არის ახალი სპექტაკლის დადგმის იგივე ხა სერილები რაც ჩვენ მივიღეთ თუნდაც ევროპარლამენტარებისგან და მე მინდა ასევე გავემეორო რა ჩვენი გუნდის წევრებმა თქვენს უკვე რომ ჩვენ ნაცვლად იმისა რომ მათ მოგმართონ ჩვენ და ას გარკვეული რჩევები მოგხსენ მე მათ კიდევ ერთხელ შევახსენებდი რომ მათ ბოდიში უნდა მოუხადონ ჩვენ სახელმწიფოს და ჩვენს ქვეყანას და ჩვენ საზოგადოებას აი ამ დეზინფორმაციულ კამპანიაში მონაწილეობისთვის რაც მათ იკადრეს რომ თითქოს სააკაშვილი მოწამლა მთავრობამ და ასე შემდეგ კვდება და ასე შემდეგ ამიტომ ეს საკითხი მინდა რომ დასრულდეს ჩვენ დასამალი არაფერი არ გვაქვს ჩვენი მთავარი ამოცანა არის მშვიდობის შენარჩუნება, განვითარება, სწრაფი განვითარება ჩვენი ქვეყნის და რაც თავარია ჩვენი ქვეყანა უნდა გავიყვანოთ სამშვიდობოს. ჩვენ ხალხს ჭირდება მშვიდობა, განვითარება, რაც ხდება რეგიონებში, სამუშაო ადგილები, ეკონომიკური ზრდა, კეთილდღეობა. ეს არის ჩვენი მთავარი. აი მაგალითს გეტყვით კიდევ ერთხელ, მე მინდა რამდენიმე ინდიკატორი მოვიყვანო მაგალითისთვის, რომ აი შედარებისთვის 2012 წელს სიგარების დონე საქართველოში იყო თითქმის 30%-ზე მეტი. Მინიმუმ 30%. დღეს გვაქვს სიგარების დონე ისტორიულ მინიმუმზე. 15.6% არის ისტორიულ მინიმუმი არის ეს სიგარების დონის მაჩვენებელი. ასე უმუშევრობის მაჩვენებელი 17% არის დაახლოებით. ესეც არის ისტორიულ მინიმუმი. 200.000-ზე მეტი ახალი სამუშაო ადგილი შეიქმნა, რაც
ბოლო პერიოდში ჩემ პრემიერ-მინისტრობის დროს ზედიზედ გვაქვს ძალიან ძლიერი ეკონომიკურიც და ქვეყნის რეზერვები ჩვენს ხალხს რო აუხსნათ კიდევ ერთხელ ქვეყნის რეზერვები ეროვნულ ბანკის რეზერვები 5 მილიარდ დოლარზე მეტ შეადგენს შედარებისთვის ძეგან ვახსენეს ასევე უმუშევრობა რომელიც 35%-ზე მეტი იყო წაკაშურის მართულობის დროს რეზერვები იყო 2.8 მილიარდი დოლარი ეხლა არის 5.1 მილიარდი დოლარი აი დეპოზიტები და სესხები ჩვენი ხალხის ჩვენი საზოგადოების დეპოზიტებზე მინდა რომ თქვა დოლარში იყო დაახლოებით 2.5 მილიარდი 2012 წელს და დაახლოებით ამდენივე ლარში 2.6 მილიარდი აი თქვენ თუ დაინტერესდებით რამდენი არის დღეს დეპოზიტები ჩვენი ხალხის 25 მილიარდი დოლარი დაახლოებით არის დეპოზიტები ჩვენი საზოგადოების ჩვენი ხალხის ანუ 10 ჯერ არის გაზრდილი ამ დეპოზიტების მოცულობა და ლარშიც ასევე 27 მილიარდია თორსტები 26-27 მილიარდამდე არის ლარში დეპოზიტები ეს რაზე მიუთითებს მეგობრებო ეს მიუთითებს იმაზე რომ ქვეყანა მდიდრდება ძლიერდება ვითარდება ბოლო მე ადრეს მითქოზე გავემეორებ აი ჩემი პრემიერ-მინისტრობის დროს ბოლო განსაკუთრებულ ბოლო პერიოდში ქვეყნის ეკონომიკა გაიზრდება წლის ბოლოს უკვე 30 მილიარდი ლარით ეს ძალიან დიდი ფიქრო პროგრესია და ამას ჭირდება შენარჩუნება და განვითარება ჩვენი ქვეყნის მტრები შიდა თუ გარე მტრები სწორედ ებრძვიან აი ამ განვითარებას მშვიდობას ერთიდღეობას სამუშაო ადგილების არ შექმნას და ასე შემდეგ ჩვენს არ უნდა დაუშვათ რა თქმა უნდა ჩვენ ყველაფერი გვაქვს ძალიან მაგრად კონტროლის ქვეშ და ყველაფერი იქნება ძალიან კარგად. რა დასმევი და ბრენს ხელისუფლების დამოკიდებულებას, რა თქმა უნდა, მე ადრეს ვთქვი და მე გავამეორო. ყოველად გაუმართლებელია, აბსოლუტურად უსამართლო. გადაწყვეტილები ვიქნ მიღებული უკრაინის ხელისუფლების მხრიდან, მაგრამ მე არ მინდა დეტალებში შევიდე, ვინაიდან ქვეყანა არის უმძიმეს ომში, უმძიმეს ვითარებაში და მე მინდა მათ უსრო მშვიდობა, ომის მარე დასრულება და გამარჯვება და ასე ვთქვათ, თავის ტერიტორიების დაბრუნება. ეს ერთი. რასთავარია ის უბედურება წყდება ყოველ დღე ასეულობით ადამიანი იღუპება ეს არის უბედურება კატასტროფა ხდება პირდაპირ და 20 მილიონმა უკრაინელმა დატოვა საკუთარი სახლი 20 მილიონი უკრაინელის მიგრაცია მოხდა ბოლო ერთ წელიწადში ეს არის ტრაგედია მეგობრებო და 20% ტერიტორიის უკვე დაკარგული აქვს და ზარალი ზიანი რომელიც მიადგა უკრაინას ამ ომის შედეგად არის ამობენ ტრილიონ დოლარზე მეტი უკვე. აი ეს არის თავარი. ამიტომ ჩემთვის გაუგებარი აბსოლუტურად უკრაინის ხელისუფლებას რატომ რჩება დრო, რომ ჩვენში და პოლიტიკურ საკითხებზე გააკეთონ კონცენტრირება. ეს ხომ ძალიან ხელოვნურია და ეს ხომ კიდევ ერთხელ აძლიერებს აი ასე თუნდაც კონსპირაციულ თეორიას, რომელიც ძალიან ბევრი მოგვისმენია ჩვენს უკრაინაში თქვენს წრეს. რატომ უნდა ჰქონდეს мотивация украинских республик წარმოადგენს რომ ჩვენი შიდა პოლიტიკურ საკითხებზე იყვნენ კონცენტრირებული. მაშინ როცა რაც მე ჩამოგვიტვირთ 20 მილიონი უკრაინელის დატოვება საკუთარ მიერ დატოვება საკუთარ ასხორებელი სახლის ტრილიონი დოლარის ზიანი 20% ოკუპირებული ტერიტორიები ჯერ მიხედონ საკუთარ თავს. მიხედონ საკუთარ ქვეყანას. საკუთარ ტერიტორიების დეოკუპაციას. ჩვენ მივხედავთ ჩვენს ქვეყანას, ჩვენი ხედვა გვაქვს, ჩვენი გეგმა გვაქვს და მიუყვებით ამ გეგმას თან მიმდევრულად. ჩვენ არ ვჭირდება არავის არც რჩევა და არც მით უმეტეს მათ ჩარევა ჩვენს შიდა პოლიტიკურ საქმეებში. ეს არის ყოველად მიუღებელი. და აქვე რა თქმა უნდა და აღნიშნო სინანულით ის ფაქტი, რომ საფაროა ჩვენი ელჩი, მეგობრებო, იცით კარგად, რომ ყველაზე რთულ დღეებში ყველა საერთო მათ შორის დასავლეთ ქვეყნებმა დატოვეს უკრაინა და კიევი დატოვეს. ჩვენი ელჩი იყო თითქმის ბოლო ელჩი იყო რომელიც დარჩა კიევში. ფეხი არ მოიცვალა, დარჩა ბოლომდე ლაშკაცურად. ისავდა უნდა ეს ინტერესი რა თქმა უნდა ეხმარებოდა იქ ადგილზე ჩვენს უკრაინელებს. აი ასე დაუფასეს და დაგვიფასეს ჩვენ უკრაინელებმა.
Anshi rotsa zalyan bevr kveqan romelis pirdapir chartuli iqo am protsesshi da pirdapir rusets khare igava im kveqnebshi elchebi dghemde qavt ukrainas qavs ar gamouzevet mat elchebi amiton ekha tkuens kitqvas minda daubrunde ratom asetvat ar moaqtnia reagireba ukrainis kanondeblobit me rogorc vitsi da shevisavret sagitkhi sazghris kveta ukanonot aris aseve danashauli rogorc chventan danashauli saakashvilma rusam gadmoku Or ucanonot, ce Ucraina este cea de cuvintă, dar cu canon Ucraina știți. Cum nu dau sot mașină, ratom ar muhtar arabitar reagire. Cum am de câteva școală pe cum am condat pirat sau bari, Zelenski stând amas, cum am gauzi arit, că se boli pe romen cum gavoțta, cum s gamuzi bas romen cum mai povit pe operatorul da scoat caro bita, es gamuzi știi că dat ginda, mati chartuluba, ma choris ortcoinzi chartuluba, copili. Ministrul Modgilis, Chartulub. Nasul Dimisar Raimir Jagir Moichtinat, este adamin dați în aures, tahta cu nazuris, departament Modgilis Tvorstebi, amit șans damuk i debule, amit nu har gaukur debat, acro mismis, concretul, da sa bute bule, e ciuda vara u debida, concretul este cuat, i se bule bebi stundat, smia se uitcot, nu gaukur debat, imit orom, Talian Tulia, a zgodobis Modhueba. Ჩვენ ყველა მოყოლაფერი ძალიან კარგად ვიცით, ვიცით მიზანი რის გამო ჩამოვიდა სააკაშვილი აქ რომ მოიწყო რევოლუცია, გადატრიალება, არეულობა და ორთვეში ომი დაიწყო. ამის შემდეგ გახსოვთ თქვენ უკრაინის ხელისუფლების განცხადებები რომ სააკაშვილი არის ომის ადამიანი, რომ იგი ომს დაიწყებდა რუსეთის წინააღმდეგ, რომ ჩვენი ხელისუფლება, ჩვენი მთავრობა თურმე არ არის ომისთვის განწყობილი. ასევე მოვისმენთ განცხადებები რომ ușurăbii sărcuți divinii zganțcăde baro, mati surulii cu meore pronti zgâcșna, citcon meore pronti, mătgar nu din arios, e știu că iar mugi gănu bia. Am întoc rătăm cu etro, xalx, aus garcoauli, imed gătșrui bada, tundat, canatz câine buli vart. Ai sares megobreu, zâlie marti vodaris săcuti. E xarăci că baradas debuta trebuie să mă martuas, e scăsă gebia, e zis, e știu mătgar ne liaris, ai s, procesis, dam, politicis. Mati mizani iqo zalien marti. Ratkom da mat aqobda da aqobt ro mak kveqanashi ar iqos chvidoba dalagebuli mtavroba romelis chveni kveqnis erun interesebs itsaws da chveni khalks interesebs itsaws aramed mat interesebis damtarebeli khelisupleba shirdebat kveqanashi rom ragats ramenairat usets quradgeba gadaeto sva mimartuleb da sva plangebze sva frontebze da magra chven amas ar daushvebt povelgvari dges opozitsia aris absoluturat gakotreguli minda tko განულებული, დეგრადირებული და ყველა როგორ ფრაგმენტირებული არის მან დაშლილია ძალიან. არავითარი ახსნა არ აქვს, თუნდაც თქვენ ახსენით ახლა. აღარ მინდა ვარი ახსენო გვარამია. გვარამია არ არის. თუნდაც მორიგი ფაქტია. ესეც მორიგი ფაქტი არის იმისა რომ მე ჩვენ ადრეც ვამბობდით ამას რომ პირდაპირ ინტკისებულებები ჰქონდა ჩვენ წარმოდგენილი მათი კოორდინაციის. უკრაინის ხელისუფლების და სამწუხაროდ ჩვენი დესტრუქციული რადიკალური ექსტრემისტული პოზიციის შორის კოორდინაცია იკვეთებოდა და პირდაპირ შანსის ყოლაფერი ხელის გულზე არის წარმოდგენილი. ამიტომ აი ასევე კარგია რომ ახსენეთ ერთ-ერთი მთავარი მოტივაცია რის გამოც გაბოტონმა პრეზიდენტმა შეიწყო და გვარამია იყო ის რომ უნდა შემცირებულიყო ამით პოლარიზაცია. ხომ მე კითხვა მინდა დაუსვა. რაიმე შეეტყო პოლარიზაციას გვარამიას გამოშვებით ან მან შეხედეთ მის გამონათქვამის მის ჩართულობას მის დესტრუქციულობას. პირიქით მე ვფიქრობ ეს იდეა ფრქოს შეუწყობს რო გააღმავს გააღვივს პოლარიზაციას ზიზღის რიტორიკა დაბრუნდება მათ იმ ხრიდან და ის აგრესიული ასე ვთქვათ პოლიტიკა რომელიც მათ გამომდინარეობს აი ეს არის რეალობა და კიდევ რაც შეეხება ევროპარლამენტარებს კიდევ მინდა გავემეორო და ყველას მინდა მოუწოდო ბოდიშუნა მოუხადო ჩვენს ქვეყანას და ჩვენს ხალხს აი ამ სიცრუისთვის რომელიც ზიანი მიაყენა ჩვენ ქვეყნის იმიჯს და რეპუტაციას. საქართველო და უკრაინა ესე ახლოა. მე ღიმილით უყურებდი აი ამ სიუჟეტებს რომელიც პოლიტიკის განმავლობაში ჩვენი გაუბედურებული პოზიციის ტელევიზიებში ისმოდა. თქვენ იცით რომ ესე იგი თავიდან სურათი წარმოაჩინეს რაღაც სასწაული მოხდა ნატოს სამიზე და ესე იგი უკრაინამ დეოკუპაციას განი მოახდინა უკვე გაიმარჯვა სასწაული მოხდა და საქართველო ამ ყველაფრის მიღმა აღმოჩნდა და რა მოხდა რეალურად რო თქვათ კითხვა დავსვათ გარდა იმისა რომ ეს რომ მაპი აღარ დაშირდება ჩვენ პირდაპირი განცხადებები მოვისმენთ რომ უკრაინა ვერ გახდება ნატოს წევრი სანამ ითქვა რომ რუსეთს არ დაამარცხებს
გითხრა მას თუ რუსეთი დაამარცხა უკრაინა, მაშინ ნატოს წევრობა რაღაცაჭიროა, კენ დავიწყოთ. ნატო არის უსაფრთხოების გარანტი. თავარი, ისე ვინ შეიძლება რომ უსაფრთხოების გარანტია მისცეს რომელიმე სუვერენო დამოუკიდებელ სახელმწიფოს არის ნატო. სხვა უკეთესი მსოფლიოში დღეს არ არსებობს. ხოლმე ორგანიზაცია. ჩვენ ამიტომ მივისწრაფეთ რომ გავხდეთ ნატოს წევრი ქვეყანა. მაგრამ ასევე მოვისმენთ გარკვეული პირდაპირი ასე ვთქვათ განცხადებები დასავლეთის ლიდერებისგან რომ უკრაინა არ არის მზად რომ გახდეს ნატოს წევრი ქვეყანა და ასე შემდეგ. აღარ მინდა გავარჩევო ის რეფორმებზე იყო საუბარი და აქცენტებზე გაკეთებული, როცა ქვეყანა არის ომში. და ასე ვითქვა რომ სანამ უკრაინა არის ომში რუსეთთან უკრაინა ვერ გახდება ნატოს წევრი ქვეყანა. იმიტომ რომ რატომ თქვენს რომ ჩვენ მესამე სოფლიოს ვერ დაუშვებთ. ანუ ვერ შევა ნატო და დასავლეთი სოფლიო პირდაპირ კონფლიქტში, სამხედრო კონფრონტაციაში რუსეთთან. ასე თვითარებაში მეგობრებო, როცა ამხელა ჩვენზე 10 ჯერ დიდი ქვეყნის მაგალითზე 40 მილიონი ქვეყანაზე საუბარი და უზარმაზარ ქვეყნა ევროპის ყველა დიდ სახელმწიფოზე საუბარი, მის გამო ნატო ვერ დგამს ქმედით ნაბიჯებს გაწევრიანების მიმართულებით უკრაინისთვის. ჩვენ საქართველო ჯერ უნდა ვიფიქროთ ჩვენ თავზე. ეს მაგალითი არის გაკვეთილი ჩვენთვისაც, ასევე მინდა თქვა. იმიტომ რომ ჩვენ სწორედ ამიტომ შევარჩიეთ სტრატეგიული მოთმინების პოლიტიკა, რომ ზედმეტი მოლოდინები არ უნდა შევქმნათ, ჩვენ უნდა მივყვეთ თან მიმდევრულად ჩვენ საერთო ეროვნულ მიზანს, რომ ეტაპობრივად გახდეს და უახლოდეს ჩვენი ქვეყანა ევროკავშირის, ნატოს და საბოლოო ჯამში გახდეს სორდროს, როცა ამის დრო იქნება, ევროკავშირის და ნატოს წევრი. აი ეს არის ჩვენი მთავარი ამოცანა. დღეს ქვეყანა არის ოკუპირებული, ძალიან ბევრი გამოწვევები გვაქვს ადგილზე, ჩვენ ძალიან გონიურულად, ძალიან ფრთხილად ვეკიდებით აი ამ ყველა იმ გამოწვევებს, საფრთხეს და რისკებს, რომელიც ჩვენი ქვეყნის წინაშე დგას, ჩვენი ხალხის წინაშე დგას. ეს არის პასუხისგებლობა, რომელიც ჩვენ გვაკისრია, ჩვენ დავაკისრა ჩვენმა ხალხმა. ამიტომ სიმართლე გითხრათ, მე მტერს არ უსურვებდი დღეს უკრაინის ხელისუფლების როლში ყოფნას, იმიტომ რომ ძალიან რთულ მდგომარეობაში არიან, იმიტომ რომ იბრძვიან აგრესორი სახელმწიფოს წინააღმდეგ. ძალიან ბევრი უბედურება ხდება, რაც იცით კარგად ომის გამო და ვფიქრობ, რომ ჩვენი ქვეყანა ღირსეულად წარმოჩინდა, საგარეო საქმეთა მინისტრი გავაგზავნეთ, საერთოდ მე მინდა ასე ვთქვა, რომ უკრაინა თქვენ თუ მიაქციეთ ყურადღება, არ იყო მიწვეული ასე ვთქვა იმ თავარ ასე ვთქვა პანელზე და სამიტზე, რამედ ვახშამზე იყო მიწვეული. მე გეტყვით ასე რომ ჩემთანაც იყო გარკვეული შემოთავაზება, ვახშამზე იყო საუბარი. საბოლოო ჯამში გადავწყვეტ ასე რომ საგარეო საქმეთა მინისტრის დონეზე წარმოჩინდა ქვეყანა. ამით არაფერი არ დაუკარგავთ ჩვენს ქვეყანას. ეს ზედმეტი ალიაკოთ, ზედმეტი ხმაური არის აბსოლუტურად უსარგებლო. არაფრის მოცემი არ არის. ხაზგასმით, სასახად ერთმნიშვნელოვნად მინდა განვაცხადო რომ ეს არის აბსოლუტურად უსაფუძვლო საუბრები და უსაფუძვლო სპეკულაციები. უეფას პრეზიდენტის შეფასებაც მინდა, ხო, აბსოლუტურად. მადლობა მინდა ყველას გადაუხადო. ჩვენ ვართ ამაყიდო, ამაყი რომ ძალიან კარგად ჩავატარეთ ევროპის ჩემპიონატი. ვფიქრობ ჩვენი ქვეყანა, ჩვენი გუნდი ისევ კიდევ ერთხელ მინდა აღნიშნო ძალიან ღირსეულ ძლიერად წარმოჩინდა ჩვენი ფეხბურთის ნაკრები. მინდა ჩვენს მაგარ ბიჭებს მადლობა უთხრა კიდევ ერთხელ, ძალიან ბევრი სიხარულით რომელიც მათ მოგვანიჭეს. და ვფიქრობ ეს ყველაფერი რაც შეიქმნა, ინფრასტრუქტურა, სტადიონები, განახლებული ბაზები დარჩება ჩვენს ქვეყანას და ჩვენს ხალხს და გაიზრდებიან მომართაობა და უფრო ღირსეულად, კიდევ უფრო მაგრად გავიმარჯვებთ მომდევნო ჩემპიონატებზე. დიდი მადლობა. მე მოწაგეთზე ვერ გავაკეთებ კომენტარს, ერთი მინდა თქვა, რომ ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ რომ განვითარდეს ტურიზმი ქვეყანაში, მეტი ტურისტი შემოვიდეს ქვეყანაში. გასთავარია იცით რომ ჩვენ სწორი პოლიტიკა ვერჩეთ თავიდანვე, ჩვენ განსაზღვრეთ ის კომპანიები და შევარჩიეთ მხოლოდ ის კომპანიები, რომლებიც არ არიან სანქცირებულნი, როგორც მათი მფლობელები, ასევე კომპანიები და ასევე ის თვითმფრინავები, რომლებიც დაფრინავენ საქართველოში. ეს არის მთავარი. და ასევე მინდა თქვა, რომ მიუხედავად გახსო თქვენ, რომ მიუხედავად დელეგაციის, რომელიც ჩამოვიდა რამდენიმე კვირისინ, ამერიკის, ბრიტანეთის და ევროკავშირის წარმომადგენლების მიერ შემდგარი დელეგაცია მათგანაც განაცხადეს და მადლობაც გადაუხადეს თავრობას, რომ ეფექტური სისტემა გვაქვს ჩვენ შექმნილი და ქვეყანა ჩვენი ქვეყნის გამოყენება არ ხდება სანქციების გვერდის აღდგენისთვის, არამედ პირიქით ჩვენ ძალიან ეფექტურად ვახორციელებთ პოლიტიკას.
ჩვენ ასევე მოვისმინეთ ძალიან ბევრი დეზინფორმაციული კამპანიები. Imit gastroebulebi nahet chveni os sarmadgenebi da eses morigen pritsebuleba imisar tu rogor ar uptkhidebian sakutar kveqanis da sakutar kveqnis imis da reputatsias amis miukhedavat chven gvaqs zalyan magari situatsia gvaqs shvidoba gvaqs stabiluroba gvaqs zlier ekonomikuri zda ganvitareba chven ekha movinakhvlet rogors gitkharit regionebi ganakhlebu regionebi qvelgan mimdinareobs mushaoba da samushaodgilebi ikneba es aris chventus tavari es aris tavari sazrunavi უსაფრთხოება და ეკონომიკური განვითარება. დიდი მადლობა. როგორც მოისმინეთ, პრემიერ-მინისტრმა რამდენიმე საკითხზე გააკეთა მედიასთან კომენტარი, მათ შორის მიხალ სააკაშვილის და პოლონელი ექიმის საქმესთან დაკავშირებით ასევე საუბარი შეეხო. უკრაინა-საქართველოს ურთიერთობებს და უკრაინაზე საუბრისას პრემიერ-მინისტრმა აღნიშნა ისიც, რომ უკრაინის გაწევრიანებაზე ნატო ისევ თავს იკავებს რუსეთის ფაქტორის გამო და სწორედ ეს უნდა იყოს საქართველოსთვის მაგალითი პრემიერ-მინისტრის განცხადებით და უნდა მიხვდეს ქვეყანა, რომ მიყვეს კონკრეტულად საერთო ეროვნულ მიზანს.